საქართველოში ბოლო პერიოდში გახშირებული სტიქიური მოვლენების გამო გარემოს ეროვნული სააგენტოს გეოლოგიის დეპარტამენტში დასავლეთ რეგიონალური სამსახური შეიქმნება, რომელიც აჭარის გარდა დასავლეთ საქართველოს მთელ ტერიტორიას მოემსახურება. ქუთაისის გარემოს ეროვნული სააგენტოს გარემოს დაბინძურებისა და მონიტორინგის ლაბორატორია თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ტექნიკითაც აღიჭურვა. ლაბორატორია გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილემ ზურაბ კოპაძემ დაათვალიერა. ძირითადად საჭირო არის ამის ყველაზე ვის ბოლოდროინდელი სტიქიური მოვლენებიდან გამომდინარე, ჩვენმა სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება დასავლეთ საქართველოში შეიქმნა ცალკე გეოლოგიური დეპარტამენტი, რომელი დეპარტამენტიც უფრო მობილურად იმუშავებს. დღეს ქუთაისის ლაბორატორიას გადავეცით თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი სხვადასხვა მოწყობილობა, რაც მათ მუშაობას უფრო ეფექტიანს ხდის. ხშირია შემთხვევები მოსახლეობიდან საჩივრები მსგავსი ხელსაწყოებისა და მსგავსი შემოწმებების ჩატარების მიზნით გადაიარაღება მოვახდინეთ უახლესი ტექნოლოგიებით, რაც ფაქტიურად ყველანაირი რეაგირების საშუალებას მოგვცემს უსწრაფესად მოქალაქეების მიმართ შემოსულ განცხადებებზე.